მეგობრებო, ესეთი გადაწყვეტილება მივიღე. მოკლედ, ერთი წლის აღსანიშნავად გვინდოდა რომ რამე სპეციალური ვიდეო შემოგვეთავაზებინა თქვენთვის და მინი გამოკითხვასავით ჩავატარე Instagram-ზე, რა შეიძლება შემოგთავაზოთ ერთი წლის იუბილესთვის და ყველამ ერთხმად მომწერეთ, რომ გინდათ რომ თქვენ დამისვათ შეკითხვები და მე გიპასუხოთ, ანუ თქვენ მომიწყოთ მარტოობის 15 წუთი. ანუ დიდი ალბათობით განკითხვის დღე. ხო და მზად ვარ ამ გამოწვევისთვის. დავჯდები მარტო. წინასწარ ჩავწერ, ანუ ლაივში არ გავალ ამჯერად, იმიტომ რომ ლაივისთან მეშინია ეხა, ვაი და 7 კაცი შემოხვედით და მერე დანარჩენები დამრჩით, ხო და ჩავწერთ წინასწარ. ამიტომ შეკითხვებს აბსოლუტურად ყველას გავცემ პასუხს, რომელსაც დამიწერთ YouTube-ის ჩვენი აი ამ ვიდეოს კომენტარებში. ხო და ძალიან მიხარია რა. დამისვით ნებისმიერი სახით შეკითხვები. მართლა ყველაზე მზად ვარ, რომ გავცე პასუხი. აი რაღაცეებზე ეხა არ გავცემ შეკითხვებს მავნებლური და გველური, რომელიც იქნება, გამიგე? მაგრამ უმეტესწილად ყველაფერს გავცემ პასუხს. და ვრცლად.